მაგრამ ფუნქციებში არ არის ეს გაწერილი. ფუნქციები ტერიტორიები, მათ შორის პარკები გაღების სკვერები, შინაარსის მიხედვით არის დიდი პარკები, ვეტერანთა პარკი 9 აპრილის რიყის ტერიტორიებზე გამწვანებულ და რეკრეაციულ ტერიტორიებში აჩვენებს აი ბოლოს შესრულება, რაც არსებობს თბილისში მოვლა ტერიტორიების არის სარწყავის გარეშე დარჩენილი წილით მუნიციპალიტეტის მართვა, გრადი მართვა, ისე როგორც ის მოვლა პატრონობა ძირითადად განთიჯვის სამკვრივები და კულტურის გამწვანებული ტერიტორიები. კურატორობის ქვეშ გახლდათ, ის არის მცენარე. დღეს შედგა თბილისის ეკოლოგიის და გამწვანების საქალაქო სამსახურის პრეზენტაცია 2015 წელს განხორციელებული პროექტების და ღონისძიებების შესახებ და ასევე 2016 წელს განსახორციელებელი პროექტების შესახებ და მომავალი გეგმების და ხედვის შესახებ. შეხვედრას ესწრებოდნენ თბილისის მთავრობის წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ექსპერტები, სამეცნიერო დაწესებულებების წარმომადგენლები და ზოგადად დაინტერესებული მხარეები.